უმრავლესობა ის ვაქცინა, რომელსაც დღეს ვიყენებთ, მინიმუმ 50%-ზე მეტად გვიცავს გადაცემისგანაც. არა მარტო თქვა მძიმე შემთხვევებისგან, არამედ გადაცემასაც ამცირებს, ანუ ისე არ არის, რომ მაინც დაგვემართება, ჩვენი რისკი მინიმუმ 50%-ით მაინც, ანუ ორჯერ შემცირებული არის. Შესაბამისად, თუ კი მოხდა მაინც დაინფიცირება ვაქცინირებული ადამიანის, ამ შემთხვევაში მძიმე შემთხვევის განვითარება და სიკვდილის შემთხვევები მართლაც მიისწრაფის ნულისკენ. ანუ ძირითადი ამოცანა ვაქცინის ეს არის სიკვდილიანობის და მძიმე შემთხვევების შემცირება.